ცხადია, ეხლა ხეთ როგორი დეფორმირებულია ჩვენთან ბათონის ეს ყველაფერი. დიახ. ჩვენთან უқуრებენ სივში რა უწერია. მუშაობდა, იქ მუშაობდა, იქ მუშაობდა, იქ მუშაობდეკ და arasodes არ ხდება იმისგან ხოლმე, იქ რომ მუშაობდა, ის სისტემა დაანგრეა თუ აღშენა. ეხლა ministri რომელიც იმ სამინისტროში დიდი ბოდიში და აა იმას რა ქვია, ნაცარს ქეკდა ამ სამინისტროში რატო უნდა მქონდეს და იმას რატო ქვია წარმატებული იყო იქ რა ის ის მაყურებ საერთოდ ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ საქმეებით გამოიცნობიან ხო ასეა აი იმ საქმეებით რომელი საქმეებს მან იმ იმ თუ იმ უცხებაში აკეთა და ჩვენ გვყავს ასეთი ადამიანები რომლებიც საქმეებით ამოიცნობიან და არა ის რომ ვიღაცამ Harvard-ის უნივერსიტეტიდან ტროლეიბუსით ჩაიარა უწერია რომ Harvard-ის უნივერსიტეტიდან გამვიលია ვიღაცამ სადღაც კურსები მიიღო რაღაც ეს ტიანი ახლამდეგ და მას რაღაც უნივერსიტეტის ტიტული ამშვენებს ეს უნდა დავივიწყოთ ჩვენ. მოდით შევხედოთ 1990 წლის შემდეგ როგორი კადრები თვითონ ზواد გამსახურდიას დროსაც абсолютно радцаდელი ანუ პოლიტიკოსის სავარძელი ამათ გონიათ რომ ადამიანი რო ჩაჯდება სავარძელში იქ ხდება პოლიტიკოსი პოლიტიკოსი აქ უნდა იყოს ვინ არის პოლიტიკოსი პოლიტიკოსი ადამიანი რომელსაც თავის დარგში შეუძლია დაინახოს დარგის განვითარების კონცეფცია სტრატეგია ყველაფერი აბსოლუტურად პირველი მეორე პოლიტიკოსი არის ის ადამიანი რომელსაც შეუძლია სწორედაც რომ მერთან შეუძლებელი გააკეთოს дарай ის რომ მოყარესთან ჭიქააციოს პოლიტიკოს არის ის ადამიანი რომელიც გამოუანგმომაროები და ნახავს გამოსავალს და პოლიტიკოს არის ის ადამიანი რომელიც ყველაზე მიუღებელი და შეიძლება ყველაზე ბინძურს თავის მხრივზე აიღებს რომელიც ყველის სასარგებლოდ იქნება გამოყენებული აბა ეს რომ სავარდელში ჩაბჯიქი და მე უკვე პოლიტიკოსი მქვია და მე პოლიტიკოსი ვარ ეს არის ყველაზე მცდარი. ანუ მე თუ მძღოლი სავარძელში ჩავჯექი, ამ ფრინავის სავარძელში არნიშნავს რომ მე ფრინავი ვარ. აი, იქ თუ არნიშნავს, ან მე თუ პინsetCეტი და ლანsetCეტი ავიღე ხელში და თუ არნიშნავს რომ ექიმი ვარ. აქ რატო არნიშნავს რომ ჩავჯექი და პოლიტიკოსი ვარ, არ მესმის. ამიტომ ადამიანები სეროზუნდა დაუფიქრდეთ, ვის ვაძლევთ ხმას? პარტიაში ვინ შემოყვავს? ვის ვაყენებთ საპასუხისგებლო დანამდებობებ ზე? თუ ჩვენი ჯამთელობა რაღაცად ღვიღირს და ეკიმთავ რა მივიდივარ 500 კაცს ვაწუხებ თუიცი რა ეს ეკი მიღირს რომ მე სამოპერაციასაც მივიდე და 1000 ადამიანს ვაწუხებ როგორ შეიძლება სახელმწიფო დაუწინო სამოპერაციო მაგედას საერთოდ არაპროფესიონალს და თვალს არ ახამხამებ დემოზე რომ მოიცა და ეს კაცი მთელ ქვეყანას რომ უყენებს ამ უკეთებს სამოპერაციას ხო შეიძლება მთელი ქვეყანა დაღუპოს სწორედ მაგაც ერთმა პოლიტიკოსმა შეიძლება ქვეყანა აბსოლუტურად დაღუპოს გიბატონ ერთმა ამიტომ ყველაზე ჭკვიანი ადამიანები უნდა იყვნენ პოლიტიკაში. ყველაზე ბინძური კი არა, ყველაზე ჭკვიანი. და ატარა ქვეყნების зала არის იმაში, თუ რამდენად ჭკვიანი პიროვნებები მართავენ მათ ქვეყანას. ისე რომ ჩვენი зала მხოლოდ მაღაზიაა.